დავით თბილისის აეროპორტის გაფართოებაში 150 მილიონს ჩადებს. სჭირდება თუ არა ახალი აეროპორტი თბილისს გიყვებით რამდენიმე წუთში. მზია ამაღლობელი სასამართლომ და გამამტყუნებელმა განაჩენმა დაარღვია მისი უფლება სამართლიან სასამართლოზე და წარმოადგენდა პროცესუალური ნორმების ბოროტად გამოყენებას. კლუნების ფონდის შეფასებას აქვეყნებს. შვეიცარიული კომპანია ჯიოტესტის შეფასებით საქართველოს მყინვარულ ხეობებში მყისიერი საფრთხე არ არსებობს, თუმცა არის არეალები, სადაც რისკების მართვისთვის მონიტორინგის სისტემების განთავსება აუცილებელი. 2025 წელს საქართველოში ფულადი გზავნილების სახით სულ 3,6 მილიარდი დოლარი შემოვიდა 284 მილიონით მეტი 2024 წელთან შედარებით. 2025 წლის სეზონზე საქართველოს საზღვარგარეთ 117 მილიონი დოლარის თხილი გაყიდა ექსპორტზე ჯამში თითქმის 12,000 ტონა თხილი გავიდა. სახელმწიფოს SBMG რეგიონის წამყვანი ბიზნეს მედია სააგენტო საქმიან ამბებს BMG-ს გუნდთან ერთად ნინო ტაბატაძე წარმოგიდგენთ. სანამ ბაზიანის ახალი აეროპორტი 2031 წლიდან ოპერირებას დაიწყეს, ADP-ს ჯგუფთან თანამშრომლობას განვაგრძობთ. ეს განცხადება გუშინ ეკონომიკის მინისტრმა მარიამ ქრივიშვილმა გააკეთა. როგორც ცნობილია, გუშინ ტავ-ჯორჯიას მთავრობამ აეროპორტის მართვის ხელშეკრულება გაუხანგრძლევა და განაცხადა, რომ თბილისის აეროპორტის განვითარებაში კომპანია 150 მილიონი დოლარის ინვესტიციას განახორციელებს. რაც ნიშნავს ტავ-ჯორჯიასთვის ხელშეკრულების 2031 წლამდე გაგრძელება და ბაზიანის აეროპორტის აშენების შემდეგ შეწყვეტს თუ არა ოპერირებას არსებული თბილისის აეროპორტი. ასევე რატომ არ იყო შესაძლებელი არსებული ინფრასტრუქტურის გაფართოების ხარჯზე გამტარუნარიანობის გაზრდა და არსებობს თუ არა ახალი აეროპორტის მშენებლობის აუცილებლობა. ანუკა ჯოხაძემ დასვა ეს კითხვები დღეს და ახალ შეფასებებს პირდაპირ ეთერში გაგვიზიარებს. ანუკა, გისმენთ. ნინო, ეკონომიკის მინისტრის მარიამ ქრივიშვილის განცხადებით თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ოპერატორთან ADP ჯგუფთან დავის მფლობელთან მიღწეული შეთანხმებით დავი 2031 წლის ჩათვლით იქნება თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ოპერატორი. განხორციელდება 150 მილიონ დოლარიანი ინვესტიცია, რომლითაც აეროპორტის წლიური გამტარობა არსებული წლიური 5 მილიონი მგზავრიდან 10 მილიონამდე გაიზრდება. აქამდე მოქმედი შეთანხმებით ტავი თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ოპერატორი 2027 წლის ჩათვლით უნდა ყოფილიყო. როგორც გუშინვე პრეზენტაციაზე გახდა ცნობილი, ხელშეკრულება გრძელდება იქამდე, სანამ ახალი ბაზიანის აეროპორტი აშენდება. გაზის დამფუძნებელი და სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გვიხსნის, რომ აეროპორტის არსებული ინფრასტრუქტურა დატვირთვას ვეღარ უმკლავდება და პიკზე მუშაობს, ამიტომ მისი თქმით გაფართოება გარდაუვალია. შენგელია ამბობს, რომ იმისთვის ჯერჯერობით გაუგებარია, როგორ აპირებს მთავრობა არსებული აეროპორტის გაფართოების პირობებში ახალი აეროპორტის ამოქმედებას და როგორია შეთანხმება ტავთან, რომელიც მომდევნო წლებში 150 მილიონ დოლარ ინვესტიციას განახორციელებს. იმ დათქმით, რომ 2031-ში თბილისის აეროპორტი ოპერირებას საერთოდ შეაჩერებს. როდესაც ჩვენი ავიაკომპანიებისთვის დამატებითი რეისებისთვის ნებართვების მოპოვება გჭირდება, უკვე თბილისის აეროპორტიდან ძალიან ხშირად მოდის უარი, იმიტომ რომ ამა თუ იმ დროს როცა მოთხოვნილია რეისი, ამ დროს რაღაც მიზეზის გამო არ არის ხელმისაწვდომი ან სარეგისტრაციო დახლები საკმარისი რაოდენობით, ან პირიქით მოფრენის ხიდები და ასე შემდეგ. შესაბამისად, პასუხი არის ცალსახადრო ნამდვილად თბილისის აეროპორტის საჭიროების გაფართოებას. ამ ბიზნესისთვის ეს თანხა მეც ცოტა დიდი ინვესტიცია მეჩვენება იმისათვის, რომ მე აქედან გავიდნენ. შეიძლება მათემატიკა მათ აძლევთ იმის შესაძლებლობას, რომ ამ ინვესტიციის განხორციელების მერე 4 წელში მათ საკმარისი ამონაგები ნახვა. ფასები, მოსაკრებლების, საერთო და თვითმფრინავების მომსახურების, იჯარების, ასე შემდეგ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე მაღალია და აქედან გამომდინარე შეიძლება მათთვის ეს მომხიბვლელიც არის და ამ ზომის ინვესტიციის განხორციელება უღირთ 2031 წლამდე ოპერირების გასაგრძელებლად. გუშინდელ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით კითხვები აქვთ ავიაციის ექსპერტებსაც, მათ შეფასებით სავარაუდოდ გუშინდელი გადაწყვეტილება არის წინაპირობა იმის, რომ ქვეყანაში ბაზიანის ახალი აეროპორტი ან საერთოდ არ აშენდება, ან დროში გადაიწევს. მათი თქმით, წარმოუდგენელია ინვესტორს ეუბნებოდა 150 მილიონი დოლარი ინფრასტრუქტურის განვითარებაში დახარჯა და პარალელურად მისი ბედი 2031 წლისთვის გაურკვეველი იყოს. ახალი აეროპორტი ალბათ არ იქნება, ჩემი აზრით არანაირი ახალი ბაზიანის აეროპორტი, იმიტომ რომ
ამის მოდერნიზირებას ხა $1 არ ჭირდება და როცა $150 მილიონ ინვესტორი ხარჯავს შენ ქვეყანაში, გამორიცხულია რომ 60 წელიწადში ესე ვთქვათ, მას მოუწიოს ამ აეროპორტის დატოვება და 15 კილომეტრში ახალი თანამედროვე აეროპორტი შენდებოდეს და იქ არ იყოს გარკვეული მისი ბედი მიიღებს რა საერთოდ მონაწილეობას დაუბრუნე ბაზენის აეროპორტის შენობა მოდერნიზირებაში. თუ ჩვენი ქვეყნის სტრატეგია იყო და ამ შემთხვევაში არის კიდევ სამომავლოდ ის რომ გარკვეულწილად ეტაპობრივად რაღაც ჰაბის ფუნქციას შევძინოთ, განსაკუთრებით ეს აეროპორტი, არსებული აეროპორტი ამ სტანდარტებს არ აპასუხებდა. გარდა ამისა, სულთა ტექნიკური თვალსაზრისით იყო საუბარი იმაზეც, რომ ორივე მხრიდან ამ აეროპორტს ესაზღვრება ეგრეთ წოდებული ხევი. ანუ იგივე ასაფრენი ბილიკის დაგრძელების პერსპექტივა ამ აეროპორტს ნაკლებად გააჩნია. ახალი აეროპორტის აშენების მომხრე Georgian Airways-ის დამფუძნებელი თამაზ გაიაშვილიც ის ჩვენთან სატელეფონო საუბარში აცხადებს, რომ ახალი აეროპორტის აშენების აუცილებლობა არსებობს, რადგან არსებული ინფრასტრუქტურის გაფართოება მგზავრთნაკადის ზრდის პარალელურად დღეს შეუძლებელია. მისი თქმით, მთავარი პრობლემა ასაფრენ-დასაფრენი ზოლია, რომელიც ვერ განვითარდება. ბატონო თამაზ, ჭირდება ახალი აეროპორტი ვაზიანში? კი, რასაკვირველია. რატო ვერ აკმაყოფილებს არსებული ინფრასტრუქტურა? გეოპოვაჟენია. არა, სახარბირო და ასაფრენ-დასაფრენი ზოლი არ არის სახარბირო. და თუ რეაბილიტაციას გაუკეთებენ და მოაწესრიგებენ ამ შემთხვევაში მაინც ადგილი თვითონ არ არის. ასაფრენ-დასაფრენი ზოლი ორი ხევის ერთ ბოლოში ორ ხევია, მეორე ბოლოში ლოჯი. რამდენად სწრაფად უნდა დავიწყოთ ახალი აეროპორტის მშენებლობა, იმიტომ რომ 31 წელი. ეგ არ ვიცი, მე ჩემი გადაწყვეტილება არ არის, ეგ არის თავრობის გადაწყვეტილება. და ახლა გაუხსნილებს, იგი ასე იყო საჭირო. ვაზიანის აეროპორტის ოპერირებასთან დაკავშირებით ინტერესი გუშინვე დაადასტურეს ტავ-ჯორჯიაში. ტავ-ჯორჯიის გენერალური მენეჯერი თია ზაქარაძე აცხადებს, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მმართველი კომპანია 2031 წლის შემდეგ ვაზიანის ახალი აეროპორტის მართვაში შესვლასაც განიხილავს, თუმცა იქამდე მის შეფასებით გაფართოების გეგმა შესაძლებლობას იძლევა, თუნდაც არსებული ასაფრენ-დასაფრენი ზოლის პირობებში ორჯერ გაზრდილ მგზავრთნაკადსაც მოემსახუროს. უფრო მეტ შეფასებას თემასთან დაკავშირებით ჩვენს შემაჯამებელ გამშვებაში მოისმენთ. მადლობა ანუკა. თბილისის აეროპორტის გაფართოებასა და ახალი აეროპორტის საჭიროების თემაზე შეფასებები ანუკა ჯოხაძემ გადაეცნა. 2025 წელი საქართველოს ტურიზმის სექტორისთვის რეკორდული იყო. ოფიციალური სტატისტიკით გასულ წელს საქართველოს 7.8 მილიონი საერთაშორისო მოგზაური ეწვია, რაც 2024 წელთან შედარებით თითქმის 6%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. აქედან 5.9 მილიონი ვიზიტი უშუალოდ ტურისტულ ვიზიტს წარმოადგენდა, რაც წლიურად 8.4%-იანი მატებაა. საქართველოს ყველაზე მეტი ვიზიტორი კვლავ მეზობელი ქვეყნებიდან და აზიური ბაზრიდან ყავს. მიუხედავად იმისა, რომ ზრდა ევროკავშირისა და დიდი ბრიტანეთიდან ტურიზმის ტოპ 10 ქვეყანაში ევროკავშირის არც ერთი წევრი ქვეყანა არ მოიფშეხდა. ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებთა ნაწილი ამბობს, რომ გასული წელი როგორც რაოდენობრივად, ასევე შემოსავლების კუთხით დადებითი იყო. ბიზნესის ნაწილი კი აღნიშნავს, რომ კვლავ მაღალმხარჯვენარიანი ტურისტების სიმცირე შეინიშნება, რაც დარგის შემოსავლებზე ნეგატიურად აისახება. რამდენად აისახა ტურისტების ზრდა სტუმარ მასპინძლობის ინდუსტრიაზე, ნუცა შუბაშვილი გაგვაცნობს ამ შეფასებებს. ნუცა გისმენთ. ნინო მოგესალმებით. დიახ, ოფიციალური სტატისტიკით 2025 წელი საქართველოს ტურიზმის სექტორისთვის რეკორდული იყო და ქვეყანაში შემოსული ტურისტების რაოდენობა 8.4%-ით 5.9 მილიონამდე გაიზარდა. საქართველოს ყველაზე მეტი ვიზიტორი კვლავ მეზობელი ქვეყნებიდან და აზიური ბაზრებიდან ყავს, კერძოდ რუსეთის ფედერაციიდან გასულ წელს სულ 1.570 მილიონი ვიზიტორი შემოვიდა, რაც წლიურად 11%-იანი ზრდაა. ტოპ 10 ქვეყანას შორის ასევე ისეთი ქვეყნები, როგორიცაა თურქეთი, სომხეთი, ისრაელი, ინდოეთი, ჩინეთი, ევროკავშირიდან და დიდი ბრიტანეთიდან გასულ წელს საქართველოში თითქმის 9 მილიონი ვიზიტი შედგა, რაც 14%-იანი ზრდაა, თუმცა მიუხედავად ამისა, ტურიზმის ტოპ 10 ქვეყანას შორის ევროკავშირის არც ერთი წევრი ქვეყანა არაა, მაშინ როდესაც შედარებისთვის პანდემიამდელ პერიოდში 2019 წელს ევროკავშირის ქვეყნები ტოპ 10-ში შედიოდნენ. ტურიზმის სექტორის წარმომადგენლების ნაწილი ამბობს, რომ გასული წელი როგორც რაოდენობრივად, ასევე შემოსავლების ზრდის კუთხით დადებითი იყო, მათი თქმით, ზრდის დიდი წილი აზიურ ბაზრებზე მოდიოდა. 2024 წელთან შედარებით 2025 წელი ჰქონდა დაახლოებით 25%-ით გადაჭარბება შემოსავლების კუთხით. ძირითადად თბილისზე იყო ყველაზე კარგი წელი, თბილისში 27%-იანი ზრდა დავაფიქსირეთ. რაც შეეხება რეგიონებში იყო 18-დან 22%-მდე.
გუდაურს ჰქონდა ასევე ძალიან კარგი წელი. ყველაზე სუსტი წელი ალბათ პროპაპორიანისთვის გამოვიდა. რაც შეეხება ქვეყნების დინამიკას, ქვეყნების დინამიკა ძირითადად ეს იყო ჩინეთი, ინდოეთი, კალხის ქვეყნები, ყაზახეთი, უზბეკეთი, ევროკავშირის ქვეყნები და ირანი. ქუთაისში ზრდა ჰქონდა დაახლოებით სრული დაჯავშნის ზრდა იყო დაახლოებით 22-28-30%. ფინანსურადაც მატება იყო, შესაბამისად რადგან მატება იყო მაშიც დატვირთულობაში, რაც შეეხება გუდაურს. გუდაურში კიდევ უფრო საოცარი რაღაცები ხდება, იმიტომ რომ არა მხოლოდ დასავლეთ ევროპიდან, სხვა კონტინენტებიდანაც კი გვიფიქსირდება უკვე ეს ძალიან კარგი, იმიტომ რომ გუდაური უკვე პოპულარული ხდება არა მხოლოდ დავუშვათ ევრაზიის კონტინენტზე, არამედ აფრიკიდან, სამხრეთ ამერიკიდან, ავსტრალიიდან, აი ძალიან საოცარია, მაგრამ ესეთი ბუკინგიდან ესეთი ჯავშნები გვიფიქსირდება, რომლებიც რეალურად შემოდიან ხორციელდება. ბიზნესის ნაწილი კი აღნიშნავს, რომ კვლავ მაღალმხარჯველ უნარიანი ტურისტების სიმცირე შეინიშნება, რაც დარგის შემოსავლებზე ნეგატიურად აისახება. ტურისტული კომპანიების ნაწილში ამბობენ, რომ ზრდა ძირითადად აზიური ბაზრების ხარჯზეა. ეს სეგმენტი კი მოგზაურობაში შედარებით ნაკლებს იხდის, რაც საბოლოოდ როგორც გაწეული მომსახურების, ასევე განთავსების ობიექტების ფასებზე ნეგატიურად აისახება. ტურიზმის გეოგრაფიის ცვლილება ასევე ნაკლებად პოზიტიურად აისახება სტუმართმასპინძლობის მომიჯნავე სექტორებზეც, მაგალითად ღვინის კომპანიებზე, რომლებიც ამბობენ, რომ ევროპული ქვეყნებიდან ტურისტების სიმცირის გამო ადგილობრივ ბაზარზე მათი გაყიდვები შემცირებულია. რო შევაფასოთ განვლილი 2025 წელი, იყო იმაზე ცუდი ვიდრე 2024 და კიდევ უფრო იმაზე ცუდი ვიდრე 2023. აბსოლუტურად ყველას აქვს იგივე მოსაზრება, რომ მაღალმხარჯველი ტურისტები, ანუ ევროპელები, ამერიკელები, იაპონელები, ავსტრალიელები ვთქვათ, არის საგრძნობლად შემცირებული და არის ყველგან ჭარბობს რუსი ტურისტი, ასევე ჩინეთიდან ჩამოსულები, ინდოეთიდან ჩამოსულები, არაბული ქვეყნებიდან. ამ ბაზრებთან დაკავშირებით მინდა ის დავამატო, რომ ესის ბაზრებია, ამას ყოველთვის ვამბობ და ვიმეორებ აუცილებლად, რომ ესის ბაზრებია, რომლებიც ჩვენთვის საკმაოდ ეკონომიკური მხრივ და ფინანსური მხრივ მომგებიანი ვერანაირად ვერ იქნება, იმიტომ რომ ამ ბაზრებიდან ჩამოსულ სტუმრებს არ აინტერესებს არც ქართული სამზარეულო, იმიტომ რომ არ ჭამენ ქართულ საჭმელებს, ისინი არიან დაბალმხარჯველები, ასევე მნიშვნელოვანი ფაქტი არის ისიც, რომ აღვნიშნოთ, რომ მათ არ აქვს მაღალი მოთხოვნები. რაც აისახება მე უკვე ჩვენ სერვისიც და შესაბამისად ფუჭდება სერვისიც და ვეჩვევით, ანუ ასე ვთქვათ, ცუდ მომსახურებას. რესტორნების ბიზნესმა მოიკლო ხარისხიანი ტურისტებმა ყალა თბილისში, რომლებიც ჩამოდიოდნენ და პრემიუმ რესტორნებში ხარჯავდნენ ფულს. მათაც მოიკლეს, მათაც რიცხვმა ძირითადად აზიური ქვეყნებიდან არიან ტურისტები, რომლებიც მოგეხსენებათ ღვინოს ნაკლებად მიირთმევენ. გასტრონომიული ექსპერიმენტები მათ დიდად არ აინტერესებს, მით უმეტეს ღვინო. შესაბამისად, ჩვენი ძირითადი შველა, თუ შეიძლება ესე ითქვას, არის ექსპორტი და ისიც დასავლური ექსპორტი. რაც შეეხება ტურიზმიდან მიღებულ შემოსავლებს, ჯერჯერობით ამ მიმართულებით ოფიციალური მონაცემები გამოქვეყნებული არა, თუმცა გალტენდაგარდის შეფასებით 2025 წელს ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები 4.6 მილიარდ დოლარს გაუტოლ და რაც წლიურად თითქმის 5%-იანი ზრდა არის. მადლობა ნუცა, როგორ აისახა ტურისტების რეკორდული რაოდენობა სტუმართმასპინძლობის სექტორზე ნუცა შუბაშვილმა გაგვაცნო. ახლა კი სხვა თემებიც 1 აპრილიდან ფერმერებისათვის წყლის მოხმარებაზე ახალი ტარიფები ამოქმედება. სემეკმა საქართველოს მელიორაციის მიერ გაწეული მომსახურების ტარიფები უკვე დაადგინა, თუ აქამდე 1 ჰექტარზე საირიგაციო წყლის გადასახადი 75 ლარს შეადგენდა, ახლა ტარიფი იზრდება, დიფერენცირებული ხდება და ამასთან მორწყვის სიხშირეზეც იქნება დამოკიდებული. კერძოდ ერთწლოვან კულტურებზე გაუმრეცხველიანებელი მომხმარებლისთვის 1 ჰექტარზე მორწყვის გადასახადი დღეს ჩათვლით იქნება 116.5 ლარი, მრავალწლოვანზე კი 102 ლარი. თუ გავითვალისწინებთ, რომ ფერმერს მოსავლის რამდენჯერმე მორწყვა დასჭირდება, ის იმას ნიშნავს, რომ ირიგაციის ხარჯი ყოველ ჰექტარზე რამდენიმე 100 ლარი იქნება. სემეკის წევრი გივი სანიკიძე განმარტავს, რომ დღემდე მოქმედი ტარიფები კომპანიის საოპერაციო დანახარჯების მაქსიმუმ 20%-ს ანაზღაურებდა, ახალი ტარიფით კი საოპერაციო დანახარჯები სრულად ანაზღაურდება, ამასთან სახელმწიფოს შეუძლია გაზრდილი ტარიფების პირობებში ფერმერებს მიზნობრივი სუბსიდიების შესთავაზოს. კომისიამ შეგნებულად მიიღო ის გადაწყვეტილება, რომ ტარიფების დადგენის
მომენტიდან არ ამოქმედა ტარიფები, ანუ ძალაში ტარიფები შევა 2026 წლის 1 აპრილიდან. თავისთავად ცხადია, ეს აძლევს შესაძლებლობას ფერმერებს და სექტორის წარმომადგენლებს მოახდინონ ადაპტაცია ახალ გარემოებებთან მიმართებაში. დღემდე მოქმედი ტარიფები კომპანიის საოპერაციო დანახარჯების მაქსიმუმ 20%-ს ანაზღაურებდა. თავისთავად ცხადია, დანარჩენი ნაწილში კომპანიის დანახარჯების სუბსიდირება ხდებოდა სახელმწიფოს მიერ. დღესდღეობით თუ საუბარი იქნება სუბსიდირებაზე, ჩვენი მოლოდინით ეს შეიძლება იყოს მიზნობრივი სუბსიდირება უშუალოდ ფერმერების და აქედან გამომდინარე დღეს არსებული ტარიფები უზრუნველყოფს მელიორაციის კომპანიისთვის საოპერაციო დანახარჯების სრულად ანაზღაურებას. რაც შეეხება კაპიტალურ დანახარჯებს, საერთაშორისო პრაქტიკაში არსებული გამოცდილებიდან გამომდინარე, ასეთი ტიპის ტარიფები არ ანაზღაურებს კაპიტალურ დანახარჯებს. სემეკბა ირიგაციის ტარიფები გამრიცხველიანებული მომხმარებლებისთვისაც დაადგინა, კერძოდ 2026 წლის 1 აპრილიდან 3 წლის განმავლობაში წყალმომხმარებელთა ორგანიზაციაში გაერთიანებული იმ ფერმერებისთვის, რომლებიც საფასურის მრიცხველის შესაბამისად იხდიან, წყლის მიწოდების ტარიფი 1 კუბურ მეტრზე იქნება 3.5 თეთრი, მაშინ როდესაც ინდივიდუალური ფერმერებისათვის ტარიფი დადგინდა 8 თეთრის ოდენობით. სემეკში ფიქრობენ, რომ ახალი ტარიფები ფერმერებს გამრიცხველიანებისა და წყალმომხმარებელთა ორგანიზაციაში გაწევრიანებისკენ უპირისპირებს. Անմոխարտ օրգանիզացიაში გაერთიანებული ფერმერებისთვის წყლის მიწოდების საფასური ბევრად შეღავათიანია, ვიდრე ინდივიდუალური ფერმერებისთვის. მათთვის ტარიფი შეადგენს 3.5 თეთრს კუბურ მეტრზე, მაშინ როდესაც ინდივიდუალური ფერმერებისთვის ტარიფი დადგინდა 8 თეთრის ოდენობით DGG ჩათვლით. მას შემდეგ რაც ახალი ტარიფი ამოქმედება 2026 წლის 1 აპრილიდან, უკვე გაჩნდება იმის სტიმული, რომ ისეთმა ფერმერებმა, რომლეთაც აქვს შესაძლებლობა დაზოგონ წყალი, მოითხოვან გამრიცხველიანება და შესაბამისად მათ განავითარონ ისეთი სისტემები, რომლებიც უფრო ნაკლები წყლის მოხმარებას გულისხმობს, ესაა წვეთოვანი და დასხურებითი სისტემები. შესაბამისად ამ შემთხვევაში შესაძლებელია უკვე კუბურ მეტრზე დარიცხული ტარიფით მათ ნაკლები დანახარჯი გაწიონ, ვიდრე ჰექტარზე დადგენილი ტარიფით. შვეიცარიული კომპანია ჯეოტესტის შეფასებით საქართველოს მყინვარულ ხეობებში მყისიერი საფრთხე არ არსებობს, თუმცა არის არეალები, სადაც რისკების მართვისთვის მონიტორინგის სისტემების განთავსება აუცილებელია. ასეთია შვეიცარიული კომპანიის კვლევის შედეგები, რომელიც ჯეოტესტის ექსპერტმა დანიელ ტობლერმა ირაკლი კობახიძეს წარუდგინა. კომპანია ჯეოტესტთან მყინვარულ ხეობებში ბუნებრივი საფრთხეების კვლევის მიზნით ხელშეკრულება 2024 წელს გაფორმდა. მყინვარული ხეობების შესწავლა შოვის სტიქის შემდეგ დაიწყო და ამ მიზნით 4 მილიონ ლარამდე დაიხარჯა. აღსანიშნავია, რომ მსგავსი მასშტაბის კვლევა, რომლის ფარგლებშიც ქვეყნის მასშტაბით საფრთხეები 22 მყინვარულ ხეობაში შეფასდა, საქართველოს ისტორიაში პირველად განხორციელდა. ასეთი მასშტაბის კვლევა საქართველოში ისტორიაში პირველად განხორციელდა. კვლევის ფარგლებში ქვეყნის მასშტაბით საფრთხეები შეფასდა 22 მყინვარულ ხეობაში. შედეგად დადგენილია ის გეოგრაფიული არეალები, სადაც არსებობს გამოწვევები და სადაც აუცილებელია თანამედროვე მონიტორინგის სისტემების განთავსება და შესაბამისი დანებერების განთავსება. ეს პროცესი მონიტორინგის სისტემის განთავსების პროცესი დაიწყება უკვე მიმდინარე წლიდან და განხორციელდება ეტაპობრივად. გარემოს ეროვნულმა სააგენტომ 2024 წელს ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა განახორციელა. კვლევა მოიცავდა 2 ეტაპს. პირველ ეტაპზე კვლევის მიზანი იყო, რომ მთელი კავკასიონის მასშტაბით გამოვლენილი იყო საფრთხეები და შემდგომში უკვე 2025 წლიდან მეორე ეტაპი მოიცავდა აი ამ გამოვლენილ საფრთხეებზე დეტალური რისკის შეფასება გაკეთებული იყო. ის რეკომენდაციები, რომელიც შვეიცარიულ კომპანიამ ჩვენ მოგცა, რეკომენდაციების განხორციელებასაც უკვე წელს უკვე ჩვენ ვიწყებთ ეტაპობრივად. რეკომენდაცია ხასიათი, ასე თქვა, ძირითადად ატარებს უფრო მეტად მონიტორინგის სისტემების განთავსებას, სადაც ჩვენი სპეციალისტები აქტიურად იქნებიან ჩართულნი. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 7 საათზე თქვენთვის საქმიან ამბებს ანა ლაპიაშვილი შეაჯამებს. ნახვამდის.